რა ანგარიშს ამზადებს ევროკომისია საქართველოს შესახებ ფორმულა მოიპოვა ინფორმაცია რაც შესაძლოა გახდეს ფინანსური დახმარების შეჩერების რეალური მიზეზი. ამ დრომდე მმართველი პარტია ცდილობს ხალხი დაარწმუნოს რომ 270 მილიონი ლარის დახმარება ევროკავშირისგან სესხია და საგარეო ვალის აღება არ სურთ. სინამდვილეში კი ევროკავშირის მაკროფინანსური დახმარება ჩვენნაირი ქვეყნებისთვის დასავლეთის ჩართულობის საზომია რომელიც თავის მხრივ ევროკავშირში გაწევრიანების მსურველ ქვეყნებს დემოკრატიის პრინციპების შესრულებას თხოვს. კეთი ხიდის შესურთავთ ახლა პირდაპირეთაში რომელმაც ისის რა სკანდალში ეხლება ქართული ოცნება და რა გახდება რეალურად ფინანსური დახმარების შეჩერების მიზეზი. კეთი გისმენთ. ტელეკომპანია ფორმულას ცნობილი გახდა, რომ ევროკომისიას მომზადებული აქვს რეზოლუციის დრაფტი, სადაც არსებობს ჩანაწერი ელიტური კორუფციის შესახებ და სწორედ ეს ჩანაწერი შესაძლოა გახდეს წინაპირობა იმისა, რომ ევროკავშირმა შეუჩეროს საქართველოს მაკროფინანსური დახმარება. ამის შესახებ ქართულმა ოცნებამაც იცის და როგორც წყარო გვიყვება ბრიუსელში მართლმა პარტიამ დაიქირავა ლობისტები, რომელთა მიზანიც იყო, რომ ამ დოკუმენტში შესულიყო გარკვეული ცვლილებები, თუმცა მათ შედეგს ვერ მიაღწიეს და სწორედ ამიტომ უკვე ორი დღეა მართლმა პარტიამ საკუთარი რიტორიკა შეცვალა. რაც შეეხება განცხადებებს, ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ მესამე სექტორის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ შარმიშელთა კონსულტაციებში, ყველა მათგანი აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებები არის დასტური იმისა, რომ ქვეყანამ გადაუხვია დემოკრატიული სტანდარტები და ახლა საფრთხის ქვეშ დგას დემოკრატიული ინსტიტუტების ფუნქციონირება, მათ შორის უმთავრესი არის სასამართლო სფერო, ვინაიდან სწორედ ევროკავშირის მთავარი მოთხოვნა იყო, რომ ამ სფეროში განხორციელებულიყო საფუძვლიანი რეფორმა, ასევე განვითარებული მოვლენები. მესამე სექტორის წარმომადგენლებს ახსენებთ უკრაინის სცენარს 2013 წელს იანუკოვიჩმა უარი თქვა ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებაზე და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები საზოგადოებამ ეს კარგად იცის. რეალურად ქართული ოცნების ხელისუფლების პოლიტიკა და საბოლოო სტრატეგია ძალიან იმსგავსება უკრაინის სცენარს, რომელმაც სამწუხაროდ უკრაინა მიიყვანა მაიდანამდე, თუმცა ცხადია ქართული ოცნება ყველანაირად ცდილობს, რომ ეს ყველაფერი გააკეთოს ბევრად უფრო შეფარვით, რბილად, რათა არ გამოიწვიოს მოსახლეობის საზოგადოების პროტესტი და ბრაზი, თუმცა საბოლოო ჯამში ცხადია ეს ყველაფერი გადის პოლიტიკურ კრიზისზე. ამას აქვს ბევრად უფრო დიდი ფართო გავლენა ზოგადად ქვეყნის ინტეგრაციის პერსპექტივაზე დასავლურ სტრუქტურებთან. დღეს ევროკავშირი ჩვენ პირდაპირ გვეუბნება, რომ ჩვენი დემოკრატიის ხარისხი პირდაპირ გადის სასამართლოს სისტემაზე და თუ ჩვენ არ გავმართავთ ჩვენ სასამართლოს, ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც ქვეყანას გვექნება ბევრი პრობლემა და პირველ რიგში ჩვენ მოქალაქეებს ექნება ბევრი პრობლემა, მაშინ როდესაც ისინი დაკარგავენ, ასე ვთქვათ, დობას მთლიანობაში სასამართლოსთან მიმართებაში და ასევე ფაქტიურად დამოუკიდებელ ინსტიტუტებთან მიმართებაში, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი გადის სასამართლოზე დღეს. სრულიად ცხადია, რომ ეს არის ვირეშმაკობა პირდაპირ მათ ესმით, რომ გამომდინარე ამ ხელშეკრულების დარღვევიდან ეს დახმარება იქნება შეჩერებული და ახლა ცდილობენ ცუდი თამაშის პირობებში სახის შენარჩუნებას და ეუბნებიან განსაკუთრებით ბრიო ამორჩევას, რომელსაც ესე რომ ვთქვათ, ორშვლიანი კომბინაციის გაგება არ შეუძლია, რომ ისინი კი არ წვეთენ, ჩვენი თვით ამბობთ უარს, ხო? იმიტომ რომ უბრალოდ არ გჭირდება. ამ დახმარების შეწყვეტა საინვესტიციო აქტივობისთვის იქნება პირდაპირი ინდიკატორი იმისა, რომ საქართველო არის მაღალი რისკის ზონის ქვეყანა. ქართული ოცნება ახლა ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს იმაში, რომ ტრაგედია არ არის, თუ ევროკავშირი საქართველოს არ გამოუყოფს მაკროფინანსურ დახმარებას. ეს რეალურად არ არის სანქცია და ეს არის ბალი, რომელზეც უარს ამბობს თავად საქართველო. აი ასეთია ხელისუფლების წარმომადგენელთა პოზიცია, თუმცა ჩვენ გვახსოვს ისიც, რომ სანამ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები გააკეთებდნენ ამ განცხადებებს, შარლ მიშელმა გამოაქვეყნა საკუთარი პოზიცია ტვიტერში და მან მიანიშნა, რომ თუ ხელისუფლება არ შეასრულებს ნაკისრ ბალდებულებებს, შესაძლოა მაკროფინანსური დახმარება შეჩერდეს.